გამარჯობათ, მე ვარ ნათია შაი, ეს არის ჩემი არხი და მას შემდეგ რაც გამოიწერთ თქვენ ამას გახდება ის თქვენი ერთგული და ყველაზე საყვარელი არხი, ამას გვპირდებით. დღეს მინდა წარმოგიდგინოთ გაშლა სამი ვარიანტით, ოღონდ სიახლე გვაქვს. დღეს მინდა ესეთი პირველი ვარიანტი გავაკეთო კიმ კარინს ხორმეშურება კიმ კრანსის ტაროთი, აი ესეთი ძალიან საინტერესო ენერგეტიკის მქონე ტაროა. ჩემი მაყურებლისთვის ეს სრულიად უცხოა, ის იქნება პირველი ვარიანტისთვის. მეორე ვარიანტისთვის იქნება კლასიკური ჩემი ოქროს რაიდერი, რაც ძალიან ნაცნობია თქვენთვის და მესამე ვარიანტისთვის რუნების ტარო. ეს ძალიან საინტერესო არის ენერგეტიკულად. თქვენ შეგიძლიათ აერჩიოთ დასტა და საინტერესო გაშლა იქნება, იმიტომ რომ თავისუფალი იქნებით, ჩაიფიქრეთ ის საკითხი, რაც თქვენ გაინტერესებთ, რაც თქვენ გაღელვებთ და მე პასუხს გაგცემთ ამ საკითხზე. რა იქნება? მაშას შეგიძლიათ, ვისაც არ აქვს გამოწერილი არხი გამოიწეროს, გამოწერა ხდება ძალიან მარტივად. მარჯვენა კუთხეში წერია წითელი ასოებით subscribe და მხოლოდ ერთი დაწყაბულებაა საჭირო ამასთან. ვიდეოს ნახვის შემდეგ შეგიძლიათ დაწყოთ ლაიქი თუ მოგეწონათ. მე კი დავიწყებ პირველი ვარიანტისგან. ჩაიფიქრეთ ის, რაც გსურთ. ასევე შეგიძლიათ სამივე ვარიანტში სხვადასხვა საკითხი ჩაიფიქრეთ. საკითხი, რომელიც თქვენ ჩაიფიქრეთ, ძალიან სწრაფად ვითარდება, ძალიან სწრაფად მიდის და ამ ასე ვთქვათ, ამ მცდელობაში თქვენი გამარჯვება 1000%-იანია. მაგრამ პირველი გაფრთხილება არის ის, რომ არ დაგემართოთ, რაც ემართებათ ხოლმე ადამიანებს, ესეც ადამიანურია, არაფერი ისეთი, მაგრამ ტარო გეუბნებათ, არა, როგორ არ არის. მაგრამ ემართებათ ადამიანებს, ხშირია ეს ფაქტი, რომ ამ პარტნიორობა შემოვიდეს თქვენშია. ვიღაცაზე მეტი გეგონოთ თავი, იმიტომ რომ ეს მიღწევა იქნება ძალიან დიდიო, დიდებულიო და ეს გააკონტროლეთო. რომ შეიძლება არ არსებობს რაღაცა ზღვარი დონე, რომ აი შენ ყველაზე მაგარი ხარ, ან ყველაზე მაგრად შეძელი, ყველაზე კარგად გააკეთე, ან ყველაზე სასურველ ზომას მიაღწიე, არ სრულდებაო ეს შეფასების დონეო, შეიძლება ვიღაცა შენზე მეტის მიაღწიოსო და არ შეხარა ყველაზე ძლიერი და მაგარიო. ეს სულ გახსოვდესო და აი ეს თავდაბლობის თემა შემოაქვს არკას შენთვის ათქმები. განვითარება იქნება ნამდვილად იქნება. ახლა კიდე რას მეუბნება თქვენზე? თქვენზე მეუბნება, რომ სამყარო ხედავს, რომ ამის მიღწევა თქვენთვის არ იყო, ასე ვთქვათ, ადვილი, მარტივი. სამყარო მეუბნება, რომ ბევრი რაღაც გადალახი ამით და თითქოს თავიდან შობა დაგჭირდაო. თითქოს თავიდან დაიბადეო. და ეს ასეც ხდებაო. არ იფიქრო და არ დაიწუწუნო ამის გამო შესაძლებაზეო, იმიტომ რომ რკინა რო გამოიწრთოსო, ძალიან დიდ გზას გადის. დიდხანს არის ცეცხლში და დიდხანს ურტყოვენ მას უროს. და ეს წრთობა უკვე გავლილი გაქვს. შენიც ეს ვარიანტი აირჩიე და ვინც მიდიხარ ამ რაღაცა სურვილისკენ და შენი, ასე ვთქვათ, აყვავილება, შენი გაფურჩქნა, შენი დიდება, შენი მიღწევით ტკბობა
ეს უკვე შედეგი არისო. და ეს გაგრძელება დებაო ძალიან დიდხანსო და უსასრულოდო. ეს შენი მონაპოვარია, დატკბიამითი, აღიარე ეს, მაგრამ ოქროს ზღვარი, არავის მეტი არა ხარ და ვიღაცა შეიძლება იმ დროს გადის ახლა შე რო იწვრთობოდი გტკიო და ეცემოდი და ვიღაცა შეიძლება იქ იყოს უკვე შე რო დიდებას იზეიმებ მალე. ასე რომ ყველაფერი ნორმალია სამყარო ტრიალებს, მუდმივი არაფერი არ არის და ეს გახსოვდესო. ძალიან საინტერესო იყო მგონი პირველი ვარიანტი. მე შეგახსენებთ რომ ვარ ნათია შაი, ვისაც სურთ ჩემთან პირად კონსულტაციაზე მოხვედრა, შეუძლია დამიკავშირდეს ნომერზე 591-233-507 აქტიურია. ჩემი ნომერი ვიბერზე WhatsApp-ზე, ამიტომ საზღვარგარეთიდანაც შეგიძლიათ დაკავშირება. არა მარტო ტაროს კონსულტაციაზე, სხვადასხვა დახმარების ხელი შემიძლია გამოგიწოდოთ. ცხადია თუ თქვენ ამის სურვილი გაქვთ, ასევე შეგიძლიათ მომწეროთ Facebook გვერდზე ქართული შრიფტით რეიქი მკურნალე. ახლა კი გადავიდეთ იმ ვარიანტზე, რომელიც არის დავაანონსე კლასიკური რაიდერის დასტა. და როგორც თქვი, შეგიძლიათ ჩაიფიქროთ ნებისმიერი საკითხი. საკითხი, რომელიც ჩაიფიქრეთ ამ ვარიანტში, გეუბნებათ ტარო, რომ ძალიან ლაღად და იოლად მიაღწევთ ამ ყველაფერს. გაგიკვირდებათ კიდევაც. შეიძლება ხართ უკვე ამ ენერგიაში ბევრი თქვენთაგანი, რომ თქვენ არ გჭირდებათ, ასე ვთქვათ, აი ამ რაღაცის ასასრულებლად შრომა, დევნა, კანცის გაცლა, ოფლის დაღვრა, უკვე თუ არა ხარ ძალიან მალე იქნებით ამ კონსტიტუციაში, ამ მდგომარეობაში, რომ შეგიძლიათ მოეშვათ, მოდუნდეთ, დაისვენოთ, გაირინდოთ კიდევაც და ეს ჩანაფიქრი მოვა თავისით. იმიტომ რომ ამისთვის უკვე როგორც ჩანს რაღაცა უკვე გააკეთეთ. ეს იმას არ ნიშნავს, რომ სულ პასიურ მდგომარეობაში იყოთ. არა, უბრალოდ გეუბნებათ, რომ თქვენ გაქვთ უკვე დროდადრო მოდუნების საშუალება. ყველაფერი კარგად იქნება, ძალიან კარგად იქნება და საზეიმოდ გექნებათ. ის რაც ჩაიფიქრეთ, ასრულდება 1000%-ით და საზეიმოდ გექნებათ საქმე, იზეიმებთ ამას, იმხიარულებთ. შეიძლება იმდენად ძვირფასი იყოს ახლა ეს რაც ჩაიფიქრეთ, რომ ამის პირდაპირ გაგებით აღნიშვნა მოგიწიოთ. შეიძლება ესეთი რაღაცაც მოხდეს, რომ თქვენ თავთან ერთად თქვათ, რომ გაგიმარჯოს. ჩემო თაო, ოჩახ, შენ ამას მიაღწიე, შენ ეს გააკეთე. იმიტომ რომ არის თქვენში რაღაც ენერგია, ძალიან დიდი ცეცხლის ენერგია, რომელიც ამოიფრქვა და მოგიტანათ ეს გამარჯვება. ან მოგიტანთ ამ გამარჯვებას. ხო, ეს საჯარო გაშლა და ვისთან უკვე მოსულია, ვისთან ეს ისაა მოვა. სხვათა შორის არ დაგავიწყდეთ, მადლობა უთხრათ იმ ადამიანს, თუნდაც თქვენს გულში, თუ აღარა გაქვთ შეხება, თუ გაქვთ შეხება აუცილებლად, მადლობა უთხრათ ამ ადამიანს, ვინც გიბიძგათ, რომ თქვენ ამას შეძლებდით, იმიტომ რომ ჩანს აქ ეს რესურსი, ვინც დაინახა, რომ თქვენ გაქვთ ეს შესაძლებლობა, ეს ენერგია და დაგიჯერათ, რომ თქვენ ამას შეძლებთ, შენ ეს გამოგივა. ესეთი იყო მეორე ვარიანტი. ახლა კი მესამე ვარიანტზე გადავდივართ. მე უბრალოდ შეგახსენეთ ჩემ ნომერს, ვისაც სურს ჩემთან დაკავშირება 5933507. და ვნახოთ, ჩაიფიქრეთ მესამე ვარიანტზე ის საკითხი, რაც გაინტერესებთ და ვნახოთ რა განვითარება ექნება ამ ამბავს. ვამბობდი, რომ ჩემ ნომერს შეგახსენებთ მეთქი, ეს არის 591-233-507. რაღაც დღეს ჩემო ძვირფასმა
არკანებმა კეთილად დამასაჩუქრეს, სამივე ვარიანტი ძალიან პოზიტიური ამოვიდა. სამივე, აი არ ვიცი, პირველიც, მეორეც, მესამეც. რაც აქ ჩაიფიქრეთ, ნახეთ, კიდევ ერთხელ ვიტყვი, რომ ეს არის საჯარო გაშლა და ზოგს უკვე ეს პროცესი გავლილი აქვს, ზოგი არის ამ პროცესში და ზოგი ესაა დაიწყებს. ეს ყოველთვის ესე არის, იმიტომ რომ სამყაროში დრო არ არსებობს და მნიშვნელოვანი მოვლენა ამოდის, შეიძლება მნიშვნელოვანი უახლოესი მოვლენაც წარსულიდან ამოვიდეს, იმიტომ რომ ის უშუალოდ კავშირშია აწმყოსთან და მომავალთან. და რას ამბობს ეს? ნახეთ, ძალიან აი ნახე ესე მეუბნება, რომ სამყარო ამბობს, რომ თქვენო ამისთვისო, აი გიომიათო, გიშრომიათ, გიწვალიათ, ბევრი ოფლი დაგიღვრიათ, კი არა და დაღლილ ხართ, აი გიომიათო, გიბრძოლიათო. ამას მეუბნება და ბრძოლა ომის საერთოდ არის ძალიან სტრესული და მტკივნეული. რატო უსვავ ამას ხაზს და რატომ გამოვყავი ეს ბრძოლა და ომი დაღლისგან, ბევრი შრომისგან და ასე შემდეგ. იმიტომ რომ ომი არის და ბრძოლა არის ძალიან სტრესული რამ და არ აქვს მნიშვნელობა ამ ომიდან გამოდიხარ გამარჯვებული თუ დამარცხებული, ვერ გრძნობ ნახე ვერ გრძნობ რაღაც ისეთ ბედრიშება, მე გაიაზრო, მაგრამ იმ წუთას გრძნობ ტკივილს, ემოციას, განცდებს, დაღლას, ფსიქოლოგიურ სირთულეებს. აი ეს ყველაფერი გავლილი გაქვთ თქვენო, ანუ აწიგიწევთ ამის გავლა და ძალიან დაგღლით ეს და გამოგფიტავთო და შეიძლება რაღაც მომენტში აი ესეთი დამოკიდებულება გაგიჩნდეთ, რომ სამყარო თავისთვის არის და თქვენ თქვენთვის და რაღაც დისტანცია დაიჭიროთ ამ ყველაფრისგანო. აი რაღაც ესეთი ენერგია მოდის, რომ აი განსაკუთრებით ამოდის ენერგია, რომ ფსიქოლოგიურად, მენტალურად გადაიღალეთ, გადაიტვირთეთ, გადაიქანცეთ. და თითქოს რაღაცა წყვეტა მოხდა, დროითი წყვეტა, რომ შეეშვით ყველაფერს. იმიტომ რომ ამის ძალა და რესურსი თქვით, რომ მოდი მე ამას შევეშვები, მოდი მე ამას თავს დავანებებ და მოდი თუ ეს რაღაც მინდა, რაც ჩაიფიქრეთ, იყოს როგორც ოცნება, ნატურა, ილუზია, მაგრამ დავიღალე უკვე ამისთვის ქმედებით. მაგრამ სამყარო გეუბნებათ, რომ აი ზუსტად მაშინ, როდესაც აი ესე მოეშვით, ჩათვალეთ, რომ წააგეთ, რომ ამის დრო აღარ არის, რომ დამთავრდა ყველაფერი და აღარაფერი არ გამოვა ამ საქმიდან. სწორედ მაშინ მოვა ეს თქვენთან თავისი ფეხით. ის რისთვისაც ამდენი იბრძოლეთ, იწვალეთ, მიიღეთ სტრესი, ტკივილი, შეიძლება დამცირებად, შეიძლება შეურაცხყოფად, სხვაობისთან როგორ რეზონირდება. სწორედ მაშინ მოვა ეს თქვენთან. და ეს იქნება ძალიან დიდი ზეიმი, შინაგანი ზეიმი და თქვენ იტყვით, რომ მე იღბლიანი ადამიანი ვარ, იმიტომ თავის ფეხით მოდის ეს რაღაც. აი ესეთი გაშლა გამოგვივიდა, ძალიან მაინტერესებს უკავშირი თქვენი, მომწერეთ აუცილებლად. კიდევ ერთი რაღაც მინდა გკითხოთ, ძალიან ხშირად წერდით, რომ ხმაო არის მისო, ძალიან ცუდად ისმისო და თუ შეიძლება რომ მომწეროთ ახლა როგორ ისმის ხმა. მადლობა ყურადღებისთვის, დამილაიქეთ თუ მოგეწონათ და გეფშობებათ თქვენი ნათია შაი დიდი სიყვარულით და ვიტყვი სამჯერ ამინ, ამინ, ამინ და ახდეს ეს ასე, რას თქვენ ჩაუთქვით, ჩაიფიქრეთ და იყოს ეს ასე და მომავალ შეხვედრამდე.